გამარჯობა. ამ ვიდეოში ვისაუბრებთ ოქროს საწმისის პერიოდის საქართველოს სახელმწიფოებრიობაზე, რაც წარმოადგენდა კოლხეთი და არსებობდა თუ არა იმ ეპოქაში ის როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო მმართველობითი ფორმით მეფე. მანამდე გეტყვით, რომ სამწუხაროდ აქამდე არსებული ცნობების ამ საკითხთან მიმართებით არსებულ საქართველოს ისტორიაში არის გაყალბებული. არც ერთი საბჭოთა დროის ისტორიკოსი არ აღწერს სიმართლეს იმ გაგებით, რომ ამჯობინებს ბუნდოვანებას, რადგან ის ისტორია, რასაც ჩვენ გვასწავლიდნენ, აქამდე შეიცავდა სეპარატიზმის ნიშნებს. თითქოს ქართლოსი გახდა ზღაპრის გმირი ან კარგ შემთხვევაში ლეგენდარული. მისი აღიარება რეალურ პიროვნებად ვერავინ გაბედა და ამ მოცემულობიდან დაწყებული ყველაფერი დაღმაფარცხა. მათ გააქრეს ისტორიიდან ის ცნობები, რომ ქართველური ეთნოსის ხალხმა ადრეულ ეტაპზე და იცით ჩვენი ვიდეოებიდან ძველი წელთაღრიცხვის 2723 წლიდან, როცა ქართლოსი და მისი ძმები შემოვიდნენ ირვის ხეობაში, დაარსეს ერთიანი ქართული სახელმწიფო. აგრეთვე თითქოს ჩვენ ქართველები რაღაც გაუგებარი წარმოშობის ტომების გაერთიანებით ჩამოყალიბებული ეთნოსი ვართ და არ გაგვაჩნია გენეტიკური, ანუ სისხლითი ნათესაური კავშირები. თანამედროვე ეთნოსთან გენეტიკურმა კვლევებმა მათ სიყალბეს ფარდა ახადა. სანაგვეში მოისროლა ამ საბჭოთა ისტორიკოსების, არქეოლოგებისა და ენათმეცნიერების სამეცნიერო ნაშრომები ბჭყალებში. დიახ, ჩვენ ქართველებს წარმოშობის ერთიანი გენეტიკა გაგვაჩნია. ახლა კი რაც შეეხება კოლხეთს, რა ტერიტორიაზე განსახლდა ეგროსი. ეგროს განუჩინა ქვეყანანი ზღვის პირსა საზღვრებითა ამით: აღმოსავლეთ ლიხის მთა, დასავლეთ შავ ზღვამდე და დინარემდე მცირისა ხაზარეთისა, სადა იგი წარსვლების წვერი კავკასიისა მთისა ზღვასა, სამხრეთ მდინარემდე ღადოს, ხოლო ჩრდილოთ კავკასიამდე. ეს არის თეიმურაზ ბატონიშვილის მონაცემები. ეს საზღვრები იყო ქვემო ივერიისა, ანუ კოლხეთის სამამასახლისო და აი რატო. ოდეს გამრავლდეს შთამომავლობანი უმეტეს ქართლოსიანთანი, მაშინ საზოგადოებათა ერისათა გამოიჩინეს და დაიდგინეს თვისთა, მათისა ყოველთა, თითოეულთა, კერძოთა და ადგილთა საქართველოისა ცხოვრებლებთამან რაოდენთანმე სახლთა თვისად მამასახლისნი. მაშასადამე კოლხეთის სამამასახლისო წარმოადგენდა თანამედროვე დასავლეთ საქართველოს საზღვრებში აღმოსავლეთი ლიხის მთა, დასავლეთით შავი ზღვა და ჩრდილო-დასავლეთით, სადაც კავკასიის ქედი წარსვდება, ანუ სვდება შავ ზღვას. სამხრეთ მდინარე ღადოსი, ანუ ლიხის ქედის განშტოების მთა ღადოს ხეობა და ჩრდილოეთით კავკასიონის ქედი თავისი თანამედროვე კუთხეებით. აი ეს არის თარგამოსიანთა თლიანი სამფლობელო. აი ეს არის ეგრისის მიერ დაარსებული, იქით უკვე კავკასიონის ქედია და აი ეს ტერიტორია ესაზღვრებოდა ქართლოსის სამამასახლისო ტერიტორიას. დიახ, თავისი თანამედროვე კუთხეებით. ქართლოსის ერთ-ერთი ძმის ეგროსისა და მისი სახლეულის სანათესაოს მიერ დაარსებულს. ეს კუთხეები იმერეთი, გურია, სამეგრელო, რაჭა, ლეჩხუმი, სვანეთი, აჭარის ნაწილი, რადგან მეორე ნაწილი შედიოდა ქართლოსის სამამასახლისო ტერიტორიაში, იმ ეპოქისთვის ჯერ კიდევ არ იყო ჩამოყალიბებული ცალკეულ კუთხეებად. ამიტომ ამ ტერიტორიის მცხოვრებლები ყველა იყო ეგრისელი, ანუ კოლხი. მგონი შევძელით კარგად ახსნა. ესე იგი, ვინ პირველი და ვინ მეორე კი არა, ყველანი ქართლოსიანები ცხოვრები კოლხეთის სამამასახლისო ტერიტორიაზე, ერთიანი საქართველოს ფარგლებში. ახლა კი გადავიდეთ ოქროს საწმისზე, კოლხეთზე, ანუ კოლხაზე და მის შესახებ დაწერილ საბჭოთა ისტორიკოსთა ცნობებზე, რომლებშიც ნათლად იკვეთება სეპარატიზმის ნიშნები.
მანამდე ისიც გავიხსენოთ, რომ ძველი ბერძნები და რომაელები, ისტორიკოსები არანაკლებ გამყარებელი იყვნენ კაცობრიობის ისტორიისა. ამაზე გვაქვს ვიდეოები და გთხოვთ უყუროთ. მაგრამ აქვე თუ ვინმეს ეჭვი ეპარება ჩვენს არგუმენტებსა და დასკვნებში, შეგვიძლია დამატებით მივაწოდოთ მეტი ინფორმაცია ისტორიული წყაროების, არქეოლოგიური არტეფაქტებისა და გენეტიკური კვლევების შედეგების მიხედვით. ამ ყველაფრის თქმას ვერ ვახერხებთ, რადგან მასალა ძალიან მოცულობითია და დაგვჭირდება რამოდენიმე საათი გამუდმებული საუბარი. ასევე ვინც დაინტერესდება ამ საკითხებით, მათაც უნდა წარმოადგინონ შესაბამისი წყაროები, ვინ ან რა წყაროებს ეყრდნობიან და არა ისე იმან თქვა და მორჩაო. აი იმან რომ თქვა და არავის ეყრდნობოდნენ და მხოლოდ თავის სუბიექტურ ასს აჯერებდნენ საზოგადოებას, იმიტომაც შეგვჭა ხელში გაყალბებული საქართველოს ისტორია. იმდროინდელი ყველა საბჭოთა ისტორიკოსი კოლხეთს მიიჩნევდა დამოუკიდებელ სამეფოდ და აგრეთვე ქართული სახელმწიფოებრიობის პირველ ტერიტორიულ წარმონაქმნად. არადა ძველი წელთაღრიცხვის 22 საუკუნიდან, ანუ ძველი წელთაღრიცხვის 2723 წლიდან ვიდრე ოქროს საწმისის ეპოქამდე, დაახლოებით მთელი 15 საუკუნე და შემდგომად, ანუ ოქროს საწმისის ეპოქიდან ფარნავაზამდე კიდევ 10 საუკუნე საქართველოს სახელმწიფო იყო ერთიანი, შექმნილი მონათესავე ეთნიკური ხალხის მიერ, სისხლით ნათესავე ხალხის მიერ. უეტეს იყო მამასახლისთაგანი, ივერიისა, კოლხიდისა, ქვეყანისა გამგებელი და უფლებასა ქვეშე ცხეთისა მამასახლისისა. ანუ უეტესი, ოტია, აიეტი იყო ივერიის კოლხეთის მამასახლისი და მორჩილებდა ცხეთის მამასახლისს. ეს ნიშნავდა ერთიანი სახელმწიფოს არსებობას. შემდეგ არამედ მას ჟამსა მამასახლისნი ნებითა ივერიელთა საზოგადოებისათა ესრეთ იქცეოდეს ყოველთა შემთხვეულობათა შინა უცხოთა სტუმართა მოსვლისასა, რომელ აქვდა ყოველსა საზოგადოებათა თითოეულთა შინა ნაწილთა მის ქვეყანისათა ახშენებული სახლნი მსგავსნი პალატთა მეფეთა. მოხელენი ქვეყნისანი ყოველი თურთ გამშვენებულებითა შემკობოდეს, იახლებდეს მამასახლისთა ვირთარცა დარბაზის ერნი მეფეთა. პალატი გამშვენებული იქნებოდა ძვირფასითა სამკაულებითა და ვერცხლისა და ოქროისა ჭურჭლებითა და ყოველთა სახმარებითა და ესრეთ მიიღებდეს უცხოთა ქვეყნისა სტუმართა მეფეთა, გინა მთავართა და სხვათა დიდთა და მცირეთა თავთავის შესაფერად. ანუ მთელს ივერიაში ყველა მამასახლის აშენებული ჰქონდა დიდებული დარბაზები, სახლები, სამეფო პალატები მსგავსიო და მორთული ოქრო ვერცხლის ჭურჭლებით და ასე შემდეგ. აქ იღებდნენ ისინი უცხოელ სტუმრებს. გავაგრძელოთ, ამისთვის მრავალი ისტორიკოსნი ძველნი შეცდეს და ივერიისა მამასახლისთა რომელნიმე წერდეს მეფობის სახელით და სხვათა თავრებად და ესე ჯერ არს უწყებად კითხელთათვის. ანუ ამ მოცემულობამ დიდრუმა დახვედრამ დარბაზებმა და ასე შემდეგ ბევრი ძველი ისტორიკოსი შეაცდინაო და მათ მამასახლისები აღიქვეს როგორც მეფეებიო. ასე მიიჩნიეს ბერძნებმა აიეტი მეფედ. ესეთ განმარტებული აქვს თეიმურაზ ბატონიშვილს. შემდეგ რომელი ივერიელთა ერის საზოგადოება იყო ალექსანდრე მაკედონელის მოსვლამდისინა, მანამდის არც ერთი მეფე და არც მთავარი მამასახლისთა გარდა სრულიად ზემოისა და ქვემოისა ივერიასა შინა არავინ ყოფილა და არც ივერიის რომელიმე ნაწილი განყოფილი ყოფილა ერის საზოგადოობით. ანუ ქართლოსიდან მოყოლებული ალექსანდრე მაკედონელის შემოსვლამდე ერთიანი იყო ივერია, ესე იგი საქართველო, ზემო და ქვემო ივერია, ქვემო კოლხეთი, ზემო იბერია. როდის შემოვიდნენ არგონავტები საქართველოს ტერიტორიაზე, ამის შესახებ ცნობებს გვაწვდის თეიმურაზ ბატონიშვილი. წელთა დასაბამისგან სოფლისა
ბერძნულთა რიცხვითა 4313-სა, რომელთა რიცხვთა იულიოსისა 3518, ქართულისა ქრონიკონითა მეცხრისა მოქცევისა 153 იქმნა მოსვლა არღონავტთა ქვემო ივერიად კოლხიდან პოვნად ოქროს მატყოვანისა ცხოვარისა. თანამედროვე გამოთვლებით აგერ გვაქვს აი ეს გამოთვლები 8 მოქცევა სრული 532 და დამატებული მეცხრე მოქცევის 153 წელი და შემდეგ სოფლის დასამამს 5604-ს გამოკლებული ეს ციფრი და მივიღეთ ძველი წელთაღრიცხვის 1195 წელი. რაც ასევე არ აქვთ დადასტურებული ქართველ საბჭოთა ისტორიკოსებს. თეიმურაზ ბატონიშვილის წიგნი საქართველოში გამოჩნდა გასული საუკუნის 70-იან წლებში. სავარაუდოდ ჩვენ ასეთი ინფორმაცია გაგვაჩნია, როცა უკვე საბჭოთა ისტორიკოსებს და ენათმეცნიერებს დაწერილი ჰქონდათ უკუღმართად სამეცნიერო ნაშრომები, მიღებული ჰქონდათ ჯილდოები და სამეცნიერო ხარისხები და ასე შემდეგ. ვინ გამოაჩენდა ამ წიგნს? სხვათა შორის ამ წიგნში არის წითელი და უბრალო ფანქრებით ხაზგასმები გაკეთებული სიტყვების ქვეშ. ასეთი ქცევა თუ მანერა ვის ახასიათებდა? სტალინს. არსებობს კანდი ჩარკვიანის ჩანაწერი, მათ შორის ვიდეოს სახით, აი რას იხსენებს იგის. როცა სტალინთან ბიჭვინთის აგარაკზე გამოგვიძახეს, რათა ყველა რესპუბლიკას თავისი ისტორიის პროგრამა უნდა წარედგინაო, ის გაუცებულა სტალინის ღრმა ცოდნით საქართველოს ისტორიაზე. როცა ბელაც შენიშვნაც გამოუთქვამს და უკითხავს, ეს ვინ დაწერაო, ჩარკიანს უპასუხია, ეგ ისტორიკოსი ჯავახიშვილი ცოცხალი აღარ არისო და დაუმატებია საქართველოს ისტორიის აღნიშნული საკითხები, ასე იმიტომ დავწერეთ, მოძმე რესპუბლიკების განაწყენება არ გვინდოდაო. სავარაუდოდ საქმე შეეხებოდა საქართველოს უძველესი სახელმწიფოს საზღვრებს, გადაშლის შავი ზღვიდან კასპიის ანუ გურგანის ზღვამდე და კიდევ ალბათ სხვა საკითხებს. აი თარგამოსიანთა მთელი სამფლობელო. სტალინს უპასუხია, ისტორია იმისთვის არ არსებობს, რომ ტყუილები დაწეროთო. არ ვციტირებთ, ას ვამბობთ. ანუ მას სავარაუდოდ წვდომა ჰქონდა თეიმურაზ ბატონიშვილის წიგნზე. მიუხედავად ამისა, საბჭოთა სისტემამ მაინც გაყალბებული ისტორია შემოგვაჩერჩა. სიმართლედ, ასე გაყალბებული საქართველოს ისტორია და ეს პროცესი სხვათა შორის მარტო საბჭოთა პერიოდში არ ხდებოდა. ამის შესახებ გვაქვს ვიდეოები და ზემოთაც გითხარით, ძველი რომაელები და ბერძნები და კიდევ ბევრი სხვა ვიღაცა აყალბებდა საქართველოს ისტორიას. ამით დავასრულოთ. გამოიწერეთ ჩვენი არხი. ძალიან გთხოვთ, ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის. თქვენს გაავრცელეთ ჩვენი აღმოჩენები, რათა სრულიად საქართველო იცოდეს თავისი ქვეყნის ჭეშმარიტი ისტორია. უყურეთ ჩვენთვის ვიდეოებს ბოლომდე, ყველაფერი გვაქვს ახსნილი და ნაკლები შეკითხვები იქნება მერე.